რა ცვლილებებს ელოდებით ამ არჩევნების? თითქმის იქეთეს, რა ვიცი, რაც ახლა წინა არჩევნებზე ხო იყო, იმის მერე რაც შეკეთებულა, ახლა ერთ იმდენს ველოდები. და რაღაცა გამოვა, მე მგონი, არ გამოვა? რა იქნება, ცოტა. მთავარია მშვიდობა იყოს. მთავარია მშვიდობა. დანარჩენს ყველაფერი მეევლება. არ გვინდა ესა არეულობა, მიტინგობი იყო, მე რა გვინდა? იმატებენ ახლა 200 ლარს. 100-იან რა თქვა მინდა, რა ვიცი, მე ასე გივიგე ყოველთვის. ის იქნება. მთავარია მშვიდობა, მშვიდობა. მე მაგ რაც გადასაწვდომია. პენსიის მომატება. მე მაგის მე მაგ პრობლემა პენსიის მომატება. მეტი არ მშვიდობა იყოს და პენსია მომიმატონო. ხორცი ვიყიდო ერთ კვირაში, ერთხელ მაინც რო ვიყიდო, კვირაში არა რა. მე მშვიდობა მინდა ბაბა. არ მინდა არც მიტინგი მინდა, მაგათი არაფერი ეს დასწარებული ცხოვრება მინდა. ვის უნდა ალა დღეს არეულობა და ხელკვეთობი ქართველი ხალხის დაპირისპირება უთითშორის არ შეიძლება. რაც მოხდა 90-იან წლებში გვეყოს მაგრამ შესაძლოა დაუბედურობა. აღარ მინდა, მოგძულდა. რაც მინდა ამ ხნის გას 12 შვილი ყავს ომი მინდა და უბედურობა მინდა. სისწარე მინდა, სიმშვიდე მინდა. მეტი რა მინდა. რაც ხაზ ვიწვალებ, გემეყობა აი. მაგრამ უჯიშრებ, ყარას გავთოვლი, ძროხას გავძი და საჭმელი მიქნება და იქ. მხოლოდ მშვიდობა იყოს.